დღეს უნდა მე და ჩემ ძმამ, ეხლა ჩემო ლუკა უნდა მოგიყვეთ საშიში ისტორია რობლოქსზე არა, ერთ ადამიანზე, რეიკზე. მოკლედ რეიკი იყო ადრინდელი მანიაკი, ხო? ანუ ვიღაც მანიაკები იყვნენ, თავებს იკრასკავდნენ და ის და აი მაგიტო დაერქვა რეიკი. აი ადამიანების მოსახლეობა იყო ძალიან შეშინებული, რომ კრიშებზე ხტუნაობდა, ფანჯრებს უღებდა, თუ ვინმეს გექნებათ ეს ამბავი მოსმენილი რა. და მერე ერთხელაც იყვნენ ორი ბავშვი. რა და დედ-მამაც ყავდათ და ბაბო და პაპაც. და ბაბოსთან და პაპასთან წავიდნენ. რო აი ისა იქ ვიყვეთო რა, დედასთან და მამასთან რომ მოწყინდა ცხოვრება და სულ ვარდები. და რო კიდე რო წავიდნენ ბაბუასთან პაპას იმათმა მოუყვეს ერთი საშიში ამბავი ამ რეიკზე, რომ ადრეო ჩვენ გამოქვაბულში იყო, მერე პაპამ ჭა მოფარაო. მერე აღარ შეგვიმჩნევიაო, დიდი ხანიაო, კარგა წელიაო და ბავშვები იცინოდნენ რა, არ ჯერავდათ. და ვისაც გინდათ რომ ეს ფილმი ისა ეს პატარა რაღაც რეიკზე უყუროთ, უნდა ჩაწეროთ YouTube-ში რეიკ W. და ბარემ ზუკა ისა ლუკა ჩაწერეთ YouTube-ში და ჩემ სამოგდებს Brawl Stars-ს ისმენთ და ისა გამომიწერეთ. მოკლედ რა, ამ რეიკის შესახებ გაიგო მერე მთელმა ქვეყანამ და ბაბუა და ის რომ გარდაეცვალა. მერე თავის მშობლები გადმოვიდნენ, რა თქმა უნდა, ხო არ დატოვებდნენ. და იმ ორმა ბავშვმა თქვა ისა ბებოს რო არ ჯეროდათ რომ ემ რეიკის ამჯერაო და წამო დედას და მამას უთხრათო რომ ისაო ერთი დღე ღამე კარავში ვიყვეთო. მამა დათანხმდა და დედა კიდე არა. მაგრამ ბიჭებმა მამას დაუჯერეს და რავი, იყვნენ რა. მერე ცოტა ღამისკენ დადეს ხორცი რა და რო ჩაეძინა ერთს გაბრუნდა და ჩაეძინა რა და ის ხორცი ერთ ორივეს ძინავდა და ის ხორცი იდო იქ და ფიცრების გაჩხაკუნების ხმა გაისმა. და ხორცი იქ აღარ იდო, რომ ფიცრებიც გაწეული იყო. და ეგ იყო რეიკი. და მერე რო გააგრძელეს და რომ მივიდნენ იმ ადგილზე. იქ იყო რეიკი შიგნით თეთრი თვალებით, ძალიან შეშინებული, ძალიან scary და იძახოდა. იძახოდა კი არა, დამავიწყდა ცოტა. ა ხო, იძახოდა. მოდი აქ, მოდი აქ. და უცბად მერე თეთრი რაღაცა გამოფრინდა იმ ბიჭთან. მე როგორც ვუყურე ეგრე მაქვს თვალში, ეგრე მაქვს დარჩენილი. გამოფრინდა იმ ბიჭთან და ეგრევე აიყვანა და ერთი ჩააგდო და რო ამოიყვანეს დაზიანებები ქონდა. მერე გამოცვიდნენ დედა, მამა, ყველანი და მანამდე სანამ ეგრე იქნებოდა რა არის ერთი საზარელი ხმა. ბიჭი როგორ ჩავარდა ჭაში. ის რომ მივიდა ახლოს. ჭასთან რეიქს ჰქონდა მახე. და იმ მახეში ის ფეხი გაემბა. მერე კცან და ეგ არის ის ხლიანი რაღაცა იყო რა. და უცბად ეგ არის ჩაითრია შიგნითა. მერე რეიკმა მისი ჭამა რო დაიწყო, დედა და მამა რო გამოვიდნენ და რო იყვირეს, რეიკი გვერდზე გადახტა. და უცბად ისე გამოქვაბულში ჩახტა და გაუჩინარდა. მერე ვეღარავინ ვეღარ იპოვეს, ეგ ჭა ძალიან დიდი ხანია ამოფარეს. 1.50 წელია იყო რომ უკვე ამოფარეს. რა და მერე ემაგ ინფორმაციის მერე ეგ ინფორმაცია რეიკი საიდან უკავშირდებოდა არავის არ სმენია. მერე ნაღზობები და ისინი იყო და ყველაფერი და ის არის რა. მორჩა. და მოკლედ ეხლა გავაგრძელებ პატარა პარკური. ლუკა მეც გადავედი. ნუ რა წევ გავაგრძელოთ კი არა გემშვიდობებით მომავალ საშიშ ვიდეომდე. ბაი ბაი.